ისევ არ გულზე გასიებული, ხილი და ბოღმა ერთად მახჩობს. ხოლო რამდენიმე დღეში რუსმა სამხედროებმა ჩვენი ტერიტორიიდან ორი გატაცება განახორციელეს. ერთი ქართველი ცხინვალის იზოლატორში მოათავსეს, მეორე ცსკაში. როგორც იცით, საქართველოს საკალათბურთო ეროვნული ნაკრების კაპიტანი თორნიკე შენგელია რუსეთის არმიის კლუბ ცსკაში გადავიდა. ატყდა ერთი ამბავი. ოკუპანტების არმიის გუნდში როგორ გადავიდაო? ესაო, ისაო, რა მოგდით ხალხო? გავმიჯნოთ პოლიტიკა და სპორტი. სადაც გინდა, იქ ითამაშე ჩემო თოკო. მაგრამ რა მინდა გთხოვო? შენმა თანაგუნდელებმა კიდევ ერთი კაცი მოკვდაცეს ჩვენი ტერიტორიიდან და შეგვაწი ერთი-ორი სიტყვა ხო შეიძლება? ქართველი სპორტსმენის ეს ნაბიჯი პრეზიდენტმაც გააკრიტიკა. ეს ჩემთვის სამწუხარო და მიუღებელი ფაქტიაო. ამაში 100% ვეთანხმები ქალბატონ სალომეს. ოღონდ თუ მართლა იმის თქმა უნდა და რას თქვა. ოკუპანტების მიერ მორიგი ქართლის გატაცება სახალხო დამცველმა ნინო ლომჯარიამ თავრობის უმოქმედობას დააბრალა. რამე გააკეთე, თორემ ისეთი ტემპები დიტაცემენ ხალხს, რომ მალე მარტო დამცველი დავრჩებიო. ომბუდსმენის კრიტიკას გამოეხმაურა ქართული ოცნების დეპუტატი გია ვოლსკი. ვნახოთ ეს ვიდეო. ზოგს დაიჭერენ, ზოგს ფერში დაჭერენ და ზაიგარი ოკუპაცია რო შეაგონია. ოკუპაცია რო კარგია? გადავიდა ვოლსკი ცსკაში. ხედავთ რა თქვა? ოკუპანტი ხან ვინმეს დაჭრის, ხან გაიტაცებს, აბა თქვენ რა გგონიათ? ნიში მოგვიგო და სამშობლო წაგვიგო ქართველმა დეპუტატმა. ვოლსკის შემდეგ ქართველმა ჟურნალისტებმა რუსებსაც თხოვეს კომენტარის გაკეთება. რუსულმა მხარემ ჩვენ რაც უნდა გვეთქვა, ჩვენ რა ჩამოვაყალიბა ვოლსკიმ და რაღაც დავამატებთ მეც უკეთეს. პოლიტიკური პარტიები აქტიურად ემზადებიან მოახლოებული საპარლამენტო არჩევნებისთვის. ცესკოში განაცხადი უკვე 68 პარტიამ შეიტანა. ხედავთ ხალხო, დასრულდა ნაცების და კოცების ბოგინი. უკვე გამოჩნდა 68 მესამე ძალა. მოკლედ ამ 1%-იანმა ბარიერმა 68 პარტიას უკვე აღუძრა. მადა და ჯერს ადვართ, წინა საარჩევნოდ ისეთი ამბებია წდება, რომ დედა შვილს არ აიყვანს ხელში. სადეცლება მაგისთვის, დედა ცალკე პარტიას ხვის შვილი ცალკე. ექსპრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა მორიგი ჩართვა განახორციელა უკრაინიდან და დაგვაიმედა: შევდივარ სპორტულ ფორმაში, ვემზადები გადამწყვეტი ნახტომისთვის და ოქტომბერში ჩამოვალო. გილოცავთ ხალხო, ეს იყო მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლის 50-ე საიუბილეო დაპირება. ორმოცდამეათე ჩამოვიდა კაცო ფერვერი, აღარა გუთი. ისე ბატონო მიშა, გამოცდილი პოლიტიკოსი ხარ და არ უნდა წამოგცდეთ ეგეთი დაუკვირვებელი ფრაზები. ფორმაში ვარ და ნახტომისთვის ვემზადებიო. ოცნებაში შეიძლება საქმის კეთება არ იციან თუ არა? მომსპარიენები როგორია გთიცით? უცებ გაგიმითფავენ მაგაზე რაღაცა უკუმართობას. მომსპარიენების პატრონებაც არ დააყოვნეს. მიხეილ ყაველაშვილმა მიწასთან გაასწორა ნაცების რეპუტაცია. სააკაშვილი კურდღელიაო, კურდღლების პარტია აქვთო და უჯიშოთა ჯიში არიანო. ეს თქვა თუ არა ყაველაშვილმა, გაისმა ხმა: კლინ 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 კლინ. ქულები ჩაერიცხა. რას გეტყვით იცით? ნაცებზე კურდღლების ძახილით რომ გინდათ არჩევნების მოგება, ქვეყანას მიხედეთ, თორემ რო ვაკვირდები, მეფოცხრეობის რეიტინგი მატულობს ხალხში. მოკლედ, მომავალ პარლამენტში გვეყოლება კურდღლები, გლები, ტურები, მაიმუნები და ასე ერთად ცხოვრობ დიდ ფერმაში. ია იაო, ვიქნებით ხიარულად. პოლიტიკური პარტია გირჩი ამომრჩევლის გააქტიურების მიზნით აპირებს არჩევნებზე მისულ ადამიანებს შორის გაათამაშოს ტესლას მარკის ავტომობილი. ამას ოცნების აქტივისტების პროტესტი მოყვა. ეს ჩვენი უფლებების დარღვევაო.
ვინც არჩევნებზე ერთხელ მივა, იმანაც გათამაშების ერთი ბილეთი უნდა მიიღოს და ვინც ხუთჯერ მივალთ, იმათაც ერთიო? ისე ფუძმახარ, ტესლა აღარ გაგვაგონო. ბოლო წლებია ტესლას მოდელზე არ ვარსებობ, მთელიერი? არ ჭამთ, არ სვამ და მაინც დავდივარ. უდანახარჯუ ერი ვარ. მამუკა მდინარაზე ინიციატივას დასცინა, გირჩი ძალიან ბევრს ეწევიან და ცოტას მოუკლონო. ამაზე მდინარაზეც დასცინა გირჩმა. ქართული მახშის ერთ-ერთმა ლიდერმა ირაკლი ჩიხიაშვილმა წინა საარჩევნო დაპირება მუქარა გააჟღერა. ჩვენ ვართ ის ზანა, რომელიც ლიბერასტებს დაგამთავრებთო. არ გინათ ბატონო ირაკლის ჰომოფობიური განცხადებები. უხერხულია. კაცი ჯერ ნაციონალი ყავით, მერე ოცნებაში გადაყვეთით და ახლა ქართულ მარშში ხართ. ხო და ეს ბიპოლიტიკოსი კაცი ბისექსუალებს რა ნამუსი დაძლევს გამაგებს? შიხიაშვილს ვუთქვამ სანდრო ბრეგაძისთვის. მე პარტიულ სიაში რაც შეიძლება წინ ჩამსვით. რატო კაცო, რატო და ადრე ჩავდივარო? მარტო პარლამენტამდე წამოყვები და მერე ჩამოხვდები და გავყვები სხვას. კონკურენციის სააგენტომ როგორც იქნა 2020 წლის ივლისში დაადგინა 2018 წლის დეკემბერში პურის გაძვირების მიზეზი. წელიწადი და 7 თვის კვლევის შედეგი ასეთია. 2015-18 წლებში ხორბლის, ბაზრის, იმპორტის დონის სტრუქტურა შეიცვალა, შემცირდა ბაზრის კონცენტრაციის ინდექსი და ქვედა დონის ხორბლის საბითუმო მიწოდებაში კონკურენცია გაიზარდა. ახლა ერთი მოსმენით ვერ გაიგებდით ამოდენა ტექსტს. ამიტომ მოკლედ გეტყვით, რას ნიშნავს ეს დასკვნა. უეჭველი სადღაც რაღაცა მოხდა, თორე პური ისე არ გაძვირდებოდა. აჰა, ორ წამში ჩავატიე. რა დუდოთ ამას წელიწადი და 7 თვე. ამთავრობის მოუფიქრებლობა მაკვირვებს და თქვენ დალოცვე შენ ოჯახა შენებულო. წელიწადი და 7 თვის მანძილზე რაც ამ ხალხს ხელფასები და პრემია დანამატები უხადეთ. იმ პულით ხორბალი რო გეყიდა, დღეს პური უფასო იქნებოდა და ორ არჩევნებს მოიგებდით კიდე. მაგრამ კაც არ გითხავთ. სასაცილო დანაშაული მოხდა თბილისის საქალაქო სასამართლოს ეზოში. სასამართლოზე მიყვანილი განსაჯდელი მანქანიდან მაშინ გაიქცა, როცა პოლიციელები მოსაწევად გადმოვიდნენ. ერთ პოლიციელს ეს რომ დაუნახავს, დაუძახია: შეჩერდი, თორე ბიჩოგს გესურიო. მეორეს უკითხავს: რა ბიჩოგს ესურიო და აბა უცხო ხო არა, თქვია რომ ესროლო. პოლიციელები დაკითხეს: როგორ გაგექცათ პატიმარიო და ვეწეოდითო? რატო ეწეოდითო? ნერვიულობდით, ვერ გაქცეულიყო. პოლიციელებმა დააკავეს და არ ეწევიან რომ ესეც არ გაექცეთ თელავის საკრებულოს ოცნების დეპუტატი, რომელსაც ბრალი ოჯახის წევრებზე ძალადობასა და იარაღის უკანონო შეძენა შენახვაში ედება. მას იარაღის არსენალი ქვევრში და პიანინოში ჰქონდა დამალული. ეთყობა მაგიტო გამოსცემდა მაგისი პიანინო ასეთხმებს: დორე კალაშნიკოვი. მოკლედ ამ პიანინოში იმდენი იარაღი იდო, დომაჟორი რუა გეღო, გადაცხრილავდი ნახევართელავს. შეკაი კაც, არ გცხვენია? არა, მესმის რომ მოძალადე ხარ, ავტომატი გიყვარს და საკუთარ ცოლშვილს აწიოკებს, მაგრამ კახელი კაცი, ქვევრში იარაღს რა ნამუსი დინახ? არ ქვევრი რატო გაქცარია? დანდობის ნიშნი არ არის ეს გეუბნება? ჩვენ შოუს მუსიკალურად აფორმებს ჯგუფი ბრედსაიდი, დემოკრატიული ჯგუფი ყველა თავთავის ხელმძღვანელობით.